შინაგან საქმეთა მინისტრმა დღესწლიური ანგარიში წარადგინა ირაკლი ღარიბაშვილმა უწყებაში განხორციელებულ რეფორმებსა და დაგეგმილ ცვლილებებზე ისაუბრა. მისი განცხადებით წლის განმავლობაში დროებითი მოთავსების იზოლატორებში ძალადობის ფაქტი არ დაფიქსირებულა, რადგან იზოლატორების დერეფნებში ვიდეო კონტროლის მეშვეობით 24 საათიანი დაკვირვება მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა მინისტრმა დანაშაულის რიცხვის შემცირებასა და მისი გახსნის მაჩვენებელზეც გაამახვილა ყურადღება. როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, დანაშაულის შემთხვევებმა 5500 ერთეულით იკლო დანაშაული. ის გახსნის მაჩვენებელი კი 37.2%-ით გაიზარდა. მინისტრის თქმით, ბოლო მონაცემებით 60%-ითაა შემცირებული ავტოსაგზაო შემთხვევების დროს გარდაცვლილთა რაოდენობა. მისივე განმარტებით, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ აღმოჩენილი პირადი ცხოვრების ამსახველი უკანონო ფოტო და ვიდეო მასალები 2013 წლის სექტემბერში აღირიცხა და განადგურდა. ბრიფინგზე მინისტრმა საპატრულო ეკიპაჟის განახლებაზეც ისაუბრა და ყურადღება ბათუმის საპატრულო ეკიპაჟის ახალი ელექტრომობილების აღჭურვაზე გაამახვილა. ვიდეო კონტროლის სისტემები, ასევე დაინერგა ახალი ელექტრონული პროგრამული უზრუნველყოფა, რაც დროის რეალურ რეჟიმში 24 საათიან დაკვირვების საშუალებას იძლევა. ასევე მინდა სიამაყით განაცხადო, რომ 2012 წლის ნოემბრიდან დღემდე არცერთი ძალადობა, არცერთი ადამიანის უფლებათა დარღვევის ფაქტი არ დაფიქსირებულა დროებითი მოცულობის იზოლატორებში. ოქტომბრიდან დღემდე საპატიმროები დატოვა 16812 პირმა. მიუხედავად ამისა, ქვეყნის მასშტაბით იყო დანაშაულის რიცხვი 5500 ერთეული.